Росачалис архивы самартвелоши 4 ცნობილი ბათუმელი ეთნოგრაფის არქეოლოგის და ისტორიკოსის იუბილე აღნიშნეს. Тарихтан დაკავშირებით შეკრებილ საზოგადოებას არქივის თანამშრომლებმა ნოდარ კახიძის, ნოდარ ბარამიძის, ამირან კახიძისა და ბიჭიკო დიასამიძის მოღვაწეობის დეტალები გააცნეს. ღონისძიებას მოწვეულ სტუმრებთან ერთად 4-ვე მათგანი ესწრებოდა. Профессор Рамас Сурманидзис განცხადებით მათ სახელს უკავშირდება რეგიონში გაკეთებული მნიშვნელოვანი არქეოლოგიური კვლევები, ისტორიული აღმოჩენები და ზოგადად საარქივო საქმიანობის განვითარება. Ჩვენი რეგიონის ისტორია, ეთნოგრაფია და სხვა ის წარსული ტრადიციები დღემდე შემოგვჭა ჩვენ წერილობით ძეგლებში, ისტორიულ წყაროებში, სწორედ ამ 4 ადამიანის ძალიან დიდი დამსახურებაა. 4-ვეს ამავე დროს უაღრესად დიდი როლი მიუძღვით ჩვენი ახალგაზრდობის აღზრდაში, რამათუ ისინი თავიანთი მოღვაწეობის დაწყების პირველივე წლებიდან კითხულობენ ლექციებს ჩვენს სახელმწიფო უნივერსიტეტში. ნაყოფილი ვარ ჩემი კარგულით ის, რომ სტუდენტები რომ ხვდება მოგეთერებად, გადაკოცნის, მოიკითხავს ოჯახს, კისერებს წარმატებას აუდიტორიაში, რომ ქოხთით ისე ხარ დღესაც, მიუხედავად ხანდაზმულობისა, ეს მადლებს სტიმულს, რომ კიდევ გავაგრძელო მუშაობა.